ქსენოფობია ქართულ რესტორნებში მიუძღვნებთ რუსულს. აი ეს არის კულტურის სამინისტროს დაკვეთა, სააკაშვილის დაკვეთა კულტურის სამინისტროს მიერ. იმიტომ რომ ახალგაზრდა რო იყო, ხედი თბილისია გაშალებული. ვინ გადავა? მოდი, მე დამოქცი. გადი ეხა გიჟო შენ აქედან. მე ვარ გიჟი, გიჟი ვარ გიჟი შეგე. გადი აქედან. გადი ბაბუ. გიჟის შავი ვარ შე ვიდა. გიჟის შავი და ყოფილვარ და გამო. გიჟის შავი ვარ. გიჟის შავი ბიჭებო, გამოსწა თუნიქი კაცი არ მიყავეს გამოსწა. რომ რუსებს ეგრე სიმპერია. მოუჯათ რუსები ავიეთ. გადაწვიდნენ იდი შენი ჯედა რომ არ შეგეძლი დამიჯაუჭიცებ. გამოსწა ხრუშჩოვმა. თამაშო. მაგრამ ჯიდება ბუნებას, ქართულ სიყვარულს უნადეს, მერი არ მებულება რუსი ჩვენსავით უყვარდეს. თქვენი აქ მოსვლის მიზანი რა არის? ჩემი აქ მოსვლის მიზანია უნდა გამოვაცხადო დამოუკიდებლობა ჩეჩნების, ინგუშეთის, ყაბარდო-ბალყარეთის, ყველასი და რუსეთს მთელი კავკასია უნდა წავართვათ. ჩამოართვ მყურულის კუნძულებს მთელი ჩვენი 200 წლის მანძილზე იმასთან ერთად რაც ტერიტორიები აქვს დაპყრობილი რუსეთს უნდა ჩამოვართვათ და დავუბრუნდეთ პატრონებს ყველას. გამოვაცხადოთ ეს და მთელი მსოფლიო გაგვიცნოს რომ რა დიდებული ხალხი ვართ ქართველები. აბა ესენი უთავო თავსულა ხალხი როა, რაფერ უთხრა ახლა გუბას. რაფერ უთხრა თუ არა, ამდენად თავი რო ცოტა ტვინი ხო უნდა ქონდეს თავში, მაგრამ რას იზამ ახლა რა ჩემისა. შენებლის ქუჩაზე სააკაშვილი დაუმორჩე! მე პირად არ იცი ლექსი. ყოფილებით მთელ მსოფლიოს რომ ავოძებთ, მომავლის დიდი იმედი, შემოფრენილა ჩვენს შულში, პრეზიდენტი ყავს ქართველებს, პრეზიდენტობის ნიმუში, იტყვის და იცის რას ამბობს, სიტყვა და საქმე ერთია. პრეზიდენტი ყავს ქართველებს გამოგზავნილი ღმერთისგან, ეს პუტინი მედვედევ, ამბო ისუმა საშლი, პროკლյატია რუსია, дальше. რატო გამო? სააკაშვილის ბოლო ამომრჩეველი ჯგუფას ხელმოღურული. პროკლյატია რუსია, რატო რას გვიშვება ეს მთავრობა, ხედავ? რას გვიშვება ეს მთავრობა, ა? დენი არა ვარ, მთავრობა რას გვიშვება? დენი გამოციქული ვარ, წამოდი მე ბოლოს წავიდეთ. დენი გამოციქული ვარ, სასმელი არა ვარ, საჭმელი არა მერე კიდე მიშასაქებ კაცო? გაუმარჯოს ჩვენ მთავრობას, აბა პუტინი რჩება ხო ბიჭო, ადამიანი არა ხარ, პუტინი ვაიმე დე. არ გაიცინოთ თქვენ არ შეიძლება. პოლიციასთან, რატო ხარ პოლიციასთან? პოლიციასთან რატო ხარ? რატო ხარ პოლიციასთან? პოლიციასთან რატო ხარ ბიჭო, რომ არ ვარ ესე თქვენიანია? აქეთ ქართული პოლიცია მოთმინებით გაცვლული არ ოპოზიცია კრემლისაგან მართული. გრიბოედოვის საფლავში სიცხე გამოტრია და პუშკინმა შავი ჩაისვა, პუშკინის ძეგლმა საწყალმა მაიაკოვსკის სიცხვით რიონში ისე გადახდა. ამათიანია ხო? ამათიანია, აჩქან! რუსეთის.